მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე მინდა შევთავაზოთ Clash Royale. Ну, დღეს უნდა გავხსნათ legendary chest-ი, რომელსაც მეორე ელოდით გონია. Ну, ასევე შევაგროვე სხვა chest-ები და მოდით დავიწყოთ გახსნები. ასევე მინდა გაგავრცელოთ, რომ შეიძლება კი არა მგონია მქონდეს რაიმე გასაკუთრებული რეაქცია legendary-ს ამოსვლისას, იმიტომ რომ მაქვს 10 legendary, თითქმის ყველა legendary იყოს ბანდიტის გარდა და ასე რომ აღარ მაქვს ყველა რეაქციები legendary-ზე, აი ადრე როგორც ქონდა, ეგრეთი აღარ მაქვს. ასე რომ გთხოვთ, არ მიიღოთ ცუდად ეს. Ну ეს silver chest-ები გავხსნათ მეგობრებო, მოდით უცებ და გადავიდეთ ეხლა free chest-ზე. გავხსნათ free chest-ი, არაფერი არ ამოა, რასაკვირველია, არც epic-ი არ მოგვივიდა. იშვიათად ამოდის epic-ი და თუ ამოდის, ეგეც კაია, ძალიან მშვენიერია. Ну ეხლა გავხსნათ, მოდით golden chest-ი. ნახოთ რა მოგვივა. 215 gold-ი. მინიონი 1, elite barbarian 16, კაია, mortar 20. ჯაიანტი 4, ცუდი არ არის, ნამდვილად კაია. ეხლა გავხსნათ crown chest-ი, მოდით რა იქნება, ნახოთ. gold 654, gem-ი 3, კაია, ძალიან კარგი. cannon-ი 33, არ ხმაროთ, minion-ი 40, არ ხმაროთ ამასაც. და mega minion-ი და ასევე clone-ი ამოგივიდა, კარგია, მშვენიერია და მოდით გავხსნათ ეხლა ჩვენი legendary chest-ი. ნახოთ რა მოგვია, lava hound-ი არ მინდა. პრინცესა ძალიან კარგი, მშვენიერია, გადავიყოთ მეორე ლეველზე, მაგრამ სამწუხაროდ ჩემი დექი არ შეესაბამება პრინცესას და ვერ მიხმარ ჩემ დექში პრინცესას, მაგრამ არაუშავს მეორე ლეველზე, ცუდი არ არის იგი, გადავიყვანოთ და ყავდეს. რა თქმა უნდა, რაც მეტი ლეგენდარი გეყოლებოდა მაგარ ლეველზე, უფრო კაია. Ну, სად არის ახლა, ნახოთ ჩვენი პრინცესა, აქეთ დაბლა არ არის, სად ახარ შენი? სად ახარ? ну, არც ზევით არ არის და სად არის, შუაში იქნება სადმე? ჩამოვიდეთ. სად ახარ? აგერ აქ ყოფილა. ну, ჩავსვათ მოდით Ice Spirit-ის ნაცვლად და გავაკეთებ ერთ ჩეტევას. გადავიყვანოთ ჯერ ეს მეორე ლეველზე, მოემატა 21 სიცოცხლე, 5 დემეიჯი, კარია ძალიან, 250-ით XP დაგვემატა. მოდი შევუტიოთ. ну, მეგობრებო, ვითამაშე ერთი შეტევა, წავაგე სასტიკად და მომჯობინე რომ ეს შეტევა არ ჩამესვა. ну, ამოიღებთ ეხა პრინცესას და ჩავსავ ისევ Ice Spirit-ს, იმიტომ რომ უკეთესია მგონია, სამი ღირს პრინცესას და არ ღირს ჩემ დექსში რომ ჩავსვა. მოდით გავაკეთოთ ერთი შეტევა, იმიტომ რომ ცოტა დიდხნიანი ვიდეო გამოვიდეს და არ იყოს რაღაც 2-3 წუთიანი, ასე რომ მოდით შევუტიოთ. თავიდან დავსვათ Ice Spirit-ი და შემდეგ წინ დავუსვათ Valkyrie-ა, ასე ჯობია. და გამოუშვა ეს სპირიტები, რომლებიც გვიშლიან ნერვებს, რა თქმა უნდა. ну, ელიტ ბარბარიანები მივადევნოთ და დაგვისვა, ამას რა ქვია, ბოულერი, ხო, ბოულერი დაგვისვა და საკმაოდ კარგად მკლავდება, ასევე რა ვიცი, დააკლო, თითქმის მოკლა, ასეც არის მოკლა კი. და ერთხელ მოასწრო მხოლოდ და მხოლოდ ელიტ ბარბარიანმა, რომ დაერტყა მისთვის. ну, აქ დავსვათ ინფერნო თოუერი, რომელიც შეაჩერებს ბოულერს. ჯერ სპირიტები მივიდა, აგერ უკვე ბოულერს კლაუს და ასეც არის, მშვენიერია, ძალიან კარგი. მაინერმა იმოქმედას თავის საქმე გააკეთა, 1891-ზე ჩამოიყვანა, რაც ცუდია ჩვენთვის, იმისთვის კი კაი, რა თქმა უნდა. ну, მოდით დავალოდოთ, შევისოს ეს ბარემ ელექსირი და აქ დავსვათ ელექტრო ვიზარდი, იმიტომ რომ არ მოვიდეს სპირიტები ჩვენს თაუერამდე, იმიტომ რომ ერთი სპირიტიც კი საკმაოდ ბევრს აკლებს, როგორც იცით. ну, ელიტ ბარბარიანები გამოუშვა, აქ რა უნდა ვქნათ, აი სპირიტი და შემდეგ უსმათ ვოლკირიე, სტრაფად, ასეც არის, მოასწარით, კარგია, ძალიან კარგი. აქ დავუსვათ ელიტ ბარბარიანები, რომ შეაჩერო სამი სახელი არ მახსოვს სამწუხაროდ, ბოდიშით არ ხმარობ, მაგრამ არის ძალიან მაგარი ლეგენდარი კარდი, როგორც იცით, ბევრი ხმარობს. ну, აი საკმაოდ კარგად დააკლონა ეხა წესით, იმიტომ რომ მივიდნენ თოუერამდე. ოჩახ 867-ზე ჩამოიყვანეთ მისი თოუერი, ცალი და ძალიან მაგარია. ელიტ ბარბარიანები არიან ძალიან მაგრები ამ საქმეში. აქ დავუსვათ ელექტრო ვიზარდი, რომელიც შეაჩერებს ბოულერს, ასეც იქცევა, ძალიან კარგი, მშვენიერია, მოკლაკიდეც მალევე. და აქ გამოუშვა იცევ ეს სახლი, ამ სახლს რა ქვია, Ice Spirit-ების სახლი, Ice Spirit-ი კი არა, Spirit-ების სახლი. Fireball-ი აგვიცდა სამწუხაროდ აგვიცდა თოუერზეც, რომ მოგვერტყა. ну, აქ გამოუშვა მაინერი, როგორც მოსალოდნელი იყო, ოლკირიე დავსვათ, შეაჩერე სპირიტებს და ასევე მივა მაინერთან. ძალიან კარგი, იხმარეთ მეგობრებო, ოლკირიე არის ერთ-ერთი უძლიერესი კარდი, დამერწმუნეთ. თავიდანვე, როდესაც დაიწყე ეს გადაღება, ხმარობდი მას. ну, აქ დაგვიგდო Poison Spell-ი, რომელიც კლაუს ანადგურებს ინფერნოს. ну, აქ რეინჯი დაუგდეთ, მაგრამ გამოიტყვა სამწუხაროდ ტორნადოთი, თუ რაც ქვია, გამოიტყვა და
ცუდია, ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ვერ მოვიდნენ თოვერამდე. Ну აქ ვოლკირია დაუსვით, ასევე უკანა ჯობია რომ მივადევნოთ ელექტრო ვიზარდი და გაუშვათ ასევე აისფირითი და გამოუშვა ეს ძალიან მაგარი კარდი რომლის სახელიც არ მახსოვს. აქ რეინჯი დაუგდოთ, მოდით იქნება შევაჩეროთ. ასეც არის მშვენიერია, ძალიან კარგი მივიდნენ, მაგრამ გამოიტყუა ბოლოს ვეღარ მოასწრო დაკრა ელიტ ბარბარიანმა და ვეღარ განადგურა ცალი თოვერი. Ну აქ მოდის ბოულერი და ფაიერბოლი ვესროთ, იქნება ავიღოთ 3 წამია სულ რაღაც დარჩენილი და 3-ზე დაუტოვეთ. 3 წამი იყო დარჩენილი და 3-ზე დაუტოვეთ. Да ак ту агвиго дагверхева волкирие дрозе айспирити асеве запия сачиро да шарши варт ак даугдот электровизарди да гадаорчит мовигерие четева да ак фаерволи да морча морча асец ари ძალიან карга тавигет сакмаут знели моцинаагдеге иqo 12 левелзе qopila ekha davakirdi 12 левелиани иqo да ჩვენ варт 10 левелзе эсец уна гавитвалисинот да гасатвалисинебелия раткмаунда ну гонес саболот кай видео გამოვიდა და ლაიქეთ აიყვანეთ 200 ლაიქზე მაინც იმიტომ რომ იმსახურებს ეს ვიდეო 200 ლაიქს და აბა თქვენიც და მომავალ შეხვედრამდე